Добре. Михалина, так? Тут? იმ მომდინე. აი ეგრე, აი ბევრი რო არ ვილაპარაკოთ ამ შემთხვევებთან დაკავშირებით, ხო აი ბოლზე არის უმეტესწილად ყოველთვის ეგეთი ის რა, აი შეკვეთები. ახლა მაგალითად მოვიყვანე 21 ზლოტიანი, ვატარე 9 წუთი, იყო 6 კილომეტრი. ახლა 21 ზლოტიდან ბოლტი წაიღებს თავის საკომისიოს და დამრჩება ალბათ 17 ზლოტი სადღაც, ანუ შეკვეთას მაინც ყველა შეკვეთა უმეტესწილად არის 1 2-ზე, 1 2.5-ზე, ანუ 1 კილომეტრს გისწორებს ან 2 ზლოტზე, ან 2 ზლოტი და 50 თეტრზე. ანუ ყველა შეკვეთა ეგეთი არის და თან შეკვეთებს გაძლევს ყოველთვის უმეტესწილად მაინც ახლოდან გაძლევს და დიდი ხანი არ გიწევს დგომა შეკვეთების ლოდინზე. ეგ მართლა კარგია ბრძოლ, აი მოვიყვანე თუ არა, ეგრევე მომცა შეკვეთა. ახლა უბრალოდ მაძლევს ქეშ ან ნაღდი ანგარიშის სწორებას და მეუბნება თუ გინდა აიღე, თუ გინდა არ აიღე. როდესაც ნაღდი ანგარიშის სწორება არის, ყოველთვის გიწერს რა, გინდა აიღებ, გინდა არ აიღებ. მაგ შემთხვევაში უკვე რეიტინგს არ გაკლებს. არ გივარდება რეიტინგი და ჩვეულებრივად შეგიძლია უპრობლემოდ გაატარო თუ არ გინდა ქეშზე მუშაობა. მე ავიღეთ და მივდივართ შეკვეთაზე. 2 წუთში ვიქნები მგზავრთან 1 კილომეტრში უნდა მივა. 1 კილომეტრში უნდა მივაკითხო..